Leba Kuprazze Irakli, Arvid Sekhla, Meam Gorbzes, Arasore Saramom Diodam, Zedam Tuare, Kovatvis, Ragat, Khiblebi Khondam, Ubedur Organizatsia, Da Gvitkhari Batumshi, Ra Khteba, Gorbzu Daujerebt, Ragat, Nakhevari Procenti, Tu Ragatsam Dagvarit, Aes, Tvkat, Vitom Igebs, Es Vinme Chikovani, Ras Pikrobda, Ra Khteba, Realurat, Ghes, Sekhla, Ik Batumshi. Tu Gvismendo, Egeba Pasukhis, Gvitkhra. Vártko, ez gamovida Irakli. Როგორ ბრძანდებით? Gamovida, ყველაფერი. Მითხარი Irakli, მართა მაინტერესებს, ისე გავბრაზე. Არ დამოკიდებულებით, კარგ ამბავს. Ბათუმი არის გამარჯვებული, ოპოზიციური ძალა იმარჯვებს. Ახლა ყველა უბანზე, ასეთივე უბანზე მიმდინარეობს ხმების დაცვის პროცესი. Არც ერთი ხმა არ დარჩება დაუცველი. Ამ ბრძოლაში ვიმყოფები, ნენელა უკვე შემოდის საარჩევნო უბნები, შემიძლია გზადაგზა მაგალითად გითხრათ, რომ მაგალითად 120 ხმით მოვიგეთ ერთ-ერთი უბანი, მე-19 უბანი მაგალითად რაც თვალწინ მიდევს, 416 ხმა ოპოზიცია, 368 ქართული ოცნება. Და ასეთ ძალიან ბევრი უბანია მაგალითისთვის 104 უბანი 436 419-ზე ოპოზიციამ გაიმარჯვა. 42 უბანი 397 366 ოპოზიციამ გაიმარჯვა. შემოდის უბნები და ოპოზიცია იგებს. ბათუმი იქნება, ესე იგი, კოალიციური, ოპოზიციური და ყველაზე ევროპული ქალაქი მთელს ქვეყანაში. ამიტომ ვლოცავ პირველ რიგში ბათუმელებს და მათ. ისა Ირაკლი, როგორც ისა რა ქვია, არის თუ არა ვწები ბერძნებმა დაიწყეს საუბარი, რომ ესე ვთქვა, ეშმაკი არისო წვიმანშიო. გამაგებინე ერთა ფაქტიურად შე რასაც ამბობ. 2-3% უგებ ამ იმას საბჭოთა გადმონაშთებს. სუსის აგენტია თუ ვიღაც არის, არც ესა მთავარი. გამაგებინე, როდის დაითვლება წესით, ახლა ერთი ბიულეტენი არის, საათნახევარ შეიძლება დათვლა. მითხარი ახლა თქვენი წარმომადგენელი ხო ყველა კომისიაშია, იქენან თქვენ ხელმოწერილი გამოგიგზავნეს მობილურით? კი, უკვე შემოსულია მხოლოდ ჯერჯერობით ოქმის დონეზე შემოსულია 4 უბნის ოქმი და დანარჩენი მონაცემები ნედლად გვაქვს და უკვე დაოქმება მიმდინარეობს ამ ყველაფერს. რამდენი ხანი უნდა ამ დაოქმებას? შენ როგორ ფიქრობ? ბატონო, აი 12 საათის მოისრება? 12 საათისთვის შეიძლება გაგვიჭირდეს მოსწრება, მაგრამ ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იქნება პირველადი რეალური სურათის დახატვა ამ ნაწილში. 12 საათისთვის სავარაუდოდ ველოდებით, რომ შემოვა დაახლოებით 70-75% ოქმებისა, უკვე დაოქმებული. სადაც ნაცვლად ველოდებით, რომ ოპოზიცია გაიმარჯვებს, დიდი უბნები, რომლებიც საინტერესო და გადამწყვეტი ნაწილი ამ ნაწილში, ამ კუთხით, ესეც კიდევ დამატებით უნდა შემოვიდეს ახლა მაქსიმუმ პირველი და სულ მაქსიმუმ ღამის 2 საათისთვის. ამიტომ ღამის 2 საათზე შეგვიძლია, რომ დისტანციურად მე და თქვენ კონიაკი დავლიოთ და აღვნიშნოთ ბათუმში, თქვენთვისაც ნაწილობრივ მშობლიური ქალაქია. ნაწილობრივ ის ხორცეულად ვარ დაინტერესებული, რომ თქვენ და დემოკრატიული, აი ესე ვთქვა, მუნიციპალური არჩევნები გასრულდეს. Ირაკლი, მე მართა პატივცემ, იმიტომ რომ ნუ მე და შენ, მე ესე ვფიქრობ, რომ მარცხენა იმიდან მოდივართ რა, მოძრაობიდან, ქართული ესე ვთქვა პოლიტიკური აზროვნებისა და მე ვთვლი სტრატეგიულ მოკავშირედ შემთთვისაც და ქართული დემოკრატიისთვისაც და შენი აზრი მაინტერესებს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის წვილმანებში არ გაგვჭედოთ. კიდე ერთხელ გეუბნები, კომისიის თავმჯდომარეები მაგათია, დივნებიც მაგათი არიან. აი ამ ბოლო 2 საათში არ გაგვჭედონ და პროცენტი ამ კრეტინებს უწერიათ, რომ 50-8 არის ვინმე ჩიქოვანი და 59-2 არის გიორგი კირთაძეო. აი გამორიცხულია ამით, კიდევ ერთხელ თავს არის რაღაც 3 საათი მაქსიმუმში ვეცოთ. საბოლოო შედეგი და შესაბამისად საკუთარ თავს არ ჩავაყენებ უხერხულ მდგომარეობაში, რომ წისრებით ახლა რაღაც ვილაპარაკო. გამორიცხულია ესეთი წარმომადგენლებით გადამზადებული, მოტივირებული, რომელსაც არანაირი ფინანსური დაინტერესება, არამედ რწმენა აქვს ჩამოყალიბებული, რომ ამ ყველა ჯობი ხართ ერთა Ირაკლი მაცალე, ყველაზე ორგანიზებული ძალა ბათუმში ხართ. აი მართა გეუბნები, დემოკრატიული ესე ვთქვათ კოალიციური ძალების ყველაზე მართა ენერგიული რესურსი თქვენა ხართ, მაგრამ ჯო დაუკვირდი რა, ხა მეც დავაკვირდი, იცი ეს დეშიფრატორი არის ეს უბედური კობახიძე.
აი მოდით 6 საათიდან 17 საათიდან მოდით 6 საათიანა ბოლოს ესენი ტალღას უშვებენ კარუსელისა. Ეს თქვენ გეცოდინებათ, ეს ძალიან მომწონს თქვენი გიორგი შეფი და ძალიან მომწონს იქ ვინც ახად გუნდი. Ეგება გაგეკონტროლებინათ, აი ბოლოს, ბოლო 2 საათი არის გარდა, აქაც მასობრივად ჩაყარეს 6-დან 8-მდე და ყველგან, აი თქვენ გაატარეთ ესენი თუ დაბლოკეთ. აი ეს დეტალები ამიხსენი რა, ყველაზე მთავარი არის დეტალები. დეტალების ნაწილზე არის ის, რომ აღმოაჩინეთ რამდენიმე შემთხვევა, სადაც მაგალითად ხელი ჰქონდათ უკვე მოწერილი და ვეღარ მივიდნენ ის ადამიანები და ვეღარ მისცეს ხმა, ვინც ოპოზიციას წარმოადგენდნენ, იყო გამიზნული შემთხვევები, სადაც არ უკავდნენ ბეჭედს და არ აწერდნენ ხელს ბიულეტენს, რის შედეგადაც ბათილი იყო. ახლა ბათილი ბიულეტენების ბრძოლა მიდის, შეიძლება ითქვას, ცდილობენ რომ გააბრუნონ ოპოზიციის მხარდამჭერების და ოპოზიციის ბიულეტენები, რაც არ გამოსდით, პროცესს გეუბნებით რა, არ გამოსდით და არც გამოუვათ, იმიტომ რომ ბრძოლის ველზე გასული არიან მეომრები, რომლებიც იქიდან არ დაბრუნდებიან ერთი უსამართლო წართმეული ბიულეტენითაც კი. ახლა თუ იქ სპეცრაზმი არ შეაგდეს და ტანკები არ მიაყენეს საარჩევნო უბნებს, ქართულ ოცნებას შანსი არ აქვს და მარტივად გეტყვით. ხომ იცით ამათი ამბავი თქვენ? მიახლოებით მაინც რომ ოდნავ მაინც რომ ფიქრობდნენ რომ გამარჯვებულები არიან, სცენა რომელიც გვერდითა აქვთ გადადებული ევროპის მოედანზე და ფეირვერკები უკვე აქამდე ბევრჯერ გაუშვებდნენ და არის მის არც ამათი მანქანების პიპიპიპი და არაფერი, საერთოდ ერთადერთი რაც ხდება, რაჯობია მაგას, ერთადერთი რაც ხდება, შედან შეკეტილები და ცდილობენ რომ რაღაც დათვალონ და ბოლო რაღაც ნაპერწკალი მაინც გამოუვიდეთ, ესეც არ გამოუვათ, დარწმუნებული ვარ და თუ გონიერება ყოფთ, ის ფეირვერკი უნდა გამომიგზავნენ ოფისში, რომ ჩვენ გაუშვათ ფეირვერკები გამოგზავნეს. ახსანი ირაკლი 42 წლის კონიაკი ვიდეს სახში. მოგიტა, ჩამოგიტან ერთად დავლოცოთ ის თქვენი რომები. პირობა, პირობა, კაცო, ჩამოვალ უსიკტიკო. შემდეგ შაბას თქვენ თავიქრები, ოღონ მოიგეთ. აი, მე ახლა მერიდება, იცი, ყველაფერზე არ უნდა ისაუბრო კაცმა, მაგრამ ჩემი აზრით, საქართველოს ეს გეოპოლიტიკური, აი გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული რაც კიდე და არ ბათუმი და რუსთავი უნდა იყოს დემოკრატიული ძალების. ჩვენ თუ ამას მივახციეთ, და მიჯერე მე უკვე გავივაკებ, ეცადეთ რა, რომ ბათუმი ჩვენი იყოს. აი ბათუმი, ეს მომწონს ძალიან რა, შეროხარიკა ძალიან მომწონს, რომ ეს გიორგი არის მართა საინტერესო ადამიანი, კარგი გუნდი ყავთ იქა და თქვენ თუ მაგ ქალაქს წაართვებთ, აი ამ ერთპარტიულ რაღაც ავტოკრატულ კრეტინის, დიდზედით საქმეს უკეთებთ საქართველოს. მე მართა მახარებს, რომ აი საოცარი ეფექტი და შრომაღა ჩადაეტდებით ამ საქმეში და არ ჩანს ეს, არ ჩანს და მწყდება გული, იცი? მე თუ მკითხავ, თქვენ რაღაცა კვლევის გავსი უნდა ჩაატაროთ, როგორ მოუგეთ კოცებს ბათუმში. საინტერესოა, მაგალითი უნდა გახდეს ყველასათვის. მართა მაგალითი უნდა გახდეს და ძალიან კარგია ესა, რომ იგებთ. მაინც აი რასელი ამ დღეებში, აი არ ვიცი, ეხლა თუკი 2 საათში დადგინდა, თუკი გაგიყალბეს, თუკი რაღაცა შეიძლება ბომბა შემოგიგდონ და სულ აგიფეთქო რომელიმე რაიონში და დავუშვათ 400 ან 500 კაცი ჩამოგაჭრათ. აკონტროლებთ, ყავთ ყველგან, ეხლა უკვე გვიანიც არის და შეიძლება ვინმე მოდუნდეს ან მოშივდეს ან ჩაის დალევა ვერ შეძლო და გაეპაროს რაღაცა. აი არ ვიცი რა, ყაზარბუნ მდგომარეობაში ხართ ყველა? მოგიყვებით ახლა გამოიწვია, იმიტომ რომ მაინტერესებს. რომელიც ერთობაში ვიმყოფებით და სხვათაშორის სანამ თბილისი გადაწყვეტ და სანამ ქუთაისი, რუსთავი, ზუგდიდი, თიანეთი გადაწყვეტ და ამ ყველაფერს, ჩვენ პირველივე ტურებამდე ლამის აგვისტოში გამოვაცხადეთ ოპოზიციური ერთობა, სადაც შევთანხმდით სწორ კეთილსინდისიერ პერსონებზე, რომლებიც იქნებოდნენ ამ ოპოზიციური ჯგუფის წარმომადგენლები და ამიტომაც დაიდო სწორედ ეს შედეგი. ეს არის ამის კვლევაც, პასუხიც და ყველაფერი. ჩვენ გვაქვს ერთი ნათელი გზა, რაც გულისხმობს იმას, რომ როცა კეთილსინდისიერ ადამიანს წარადგენ საზოგადოების წინაშე, ის საზოგადოება უარით არასდროს არ გამოგისტუმრებს და ნებისმიერი მოსყიდვა, მუქარა ძალადობა, შანტაჟი არ იმუშავებს და არც იმუშავა ბათუმის მაგალითზე, მიუხედავად იმისა, რომ კოლოსალური ფინანსები ტომრებით დაათრევდნენ და ოპოზიციონერებს ეუბნებოდნენ, რომ
აღარ გვინდა თქვენი ხმა, გიხდით აი ამდენს 200, 300, 400, 500 ლარს, ტალონებს გჩუქნით, აბა სამსახურს დაგაწყებდით, დონ არ მიხვიდეთ საერთოდ არჩევნებზე. არჩევნებზე არ შეხვიდეთ. ანუ ამ პროცესში ერთადერთი რაც შეიძლება და გვეკნა იყო კეთილ სინდისიერება, სიძულვილის კამპანიას უთხარით არას კამპანია ვაწარმოეთ მხოლოდ მხოლოდ პოზიტივზე, საქმეზე, კვალიფიკაციაზე და იმ პრობლემებზე, რაც ამ ქალაქს აწუხებს და შედეგიც დაიდო. ამ შედეგს დარწმუნებით უკვე შემაჯამებელი ოქმის სახით, პირველადი შემაჯამებელი ოქმის სახით, ვნახავთ სულ რაღაც 2 საათში მაქსიმუმ, სავარაუდო დრო ეს არის. ღვეთმა გისმინოს, აი მართა მახარებს, აი ვამაყობ თქვენი და ეს შეკითხვა დაგისვა, შეიძლება არ შენი საქმე, არ ჩემი საქმეა, მაგრამ მაინც იცი ქვეყნის საქმე არის. Ახლა მე ძალიან დიდ პატივს სემდი, არ ვიცი ახლა შენ იცი თუ არა ეს ცნობილი ბრძოლა იყო იმაში რა ქვია ანუახოს მთაზე, აი ეს თუ გახსოვ შე რუსული დესანტი, სპეცნაზი დესანტი ამოხოცეს იქა და მაშინ მეთაური იყო თავდგირიძე. გიორგი თავდგირიძე, რა ვიცი ახლა აუგზალეს ეთერებში მითუმეტეს ჩემთან სიარული და არ მინახე 5-6 წელი არის, მაგრამ ასე მეგონია რომ აი ყველაზე რაინდული გვარი თავდგირიძეები არიან და ის არ ვიცი რა მოვიდა იმისა $50,000-ად თუ მართალია შეიძლება რაღაცა კომპრომატი ქონდათ ან ქალებთან ან არ ვიცი ჯანდაბა ოხრობა რა მოხდა არ არის ეს მარტო მაგის საქმე არც თავდგირიძეებისა და არც ჩემი საქმე არ არის მარტო ეს იცი როგორი იმედი მქონდა რომ თქვენ იქ უცბად ესე თქვა შესვლიდით სიტუაციას მითხარით ა ვინ არის ეს თავდგირიძე პროფესიით ვინ არის საერთოდ? ვერ გეტყვით პროფესიით ვინ არის ირაკლი თავდგირიძე, თუმცა სამწუხარო რეალობაა, მე ნუ არ გამკვირვები არც განსხვავებული პოზიციები, არც გუნდისგან გვერდით რაღაც გაწევა, მაგრამ როცა ეს ხდება არჩევნების წინა დღით, მეორე ტურის წინა დღით, როცა ამით ოპოზიციური უმრავლესობის საკითხი თითქოს და კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა და ამან ქართული ოცნების დისკურსზე დიდი დაასხა ეს უკვე სხვა ტიპის ეფექტს აჩენს და შესაბამისად მე ერთადერთი რაც შემიძლია ბატონ დავით ახლა ვთქვა მე ირაკლი თავდგირიძე თანავუგრძნობ იმ უხერხული არასასიამოვნო გასაგებია, მოდი მაშინ თავდგირიძეებს თანავგზობ, რა ვიცი, არა, ანუ ყველგან არ არიან ლომები და ვეფხვები, როგორც ჩანს თავდგირიძეებს. ირაკლი, მართა მიამაყებით, გულწრფელად გეუბნებით, თქვენ თუ მოიგებთ, მართა გეუბნები უნიკალური კონიაკი ჩამოვა და ერთად დაულოცოთ ბათუმს ეს გამარჯვება. მიხარი ხარ? დიდი მადლობა, აი რეკლამაზე გავდივართ ხალხო და რეკლამის შემდგომ ელისო კილაძე გვერდება ქუთაისიდან, არ ვიცი იქ რაღაცები ხდება და აი ამებზე გვექნება საუბარი. რეკლამის შემდგომ დაგველოდეთ, ელისო კილაძეს ჩავრთავთ ქუთაისიდან.